წინამშვიდობის, ახლა მოვედით წმედში. დაახლოებით 1 2 კვირის უკვე უნდა დაგვიწყო აქ და რაღაც შეფერხებები იყო, რაღაც ფილები ქონდათ დასაგები და ასე შემდეგ და დააღლეს ფილები და დაგვიზახეს. ანუ ეს ვიწყებთ აქ მუშაობას. მოკლედ აქ უნდა ჩავყაროთ მიწა, ეს მიწა. აი აქ ჩავყრით და სარწყავი უნდა გავაკეთოთ აქ და მთლიან თემში სარწყავი უნდა გავასარწყავოთ ეს ისე და აქ უნდა დავაგოთ ბარათი. ზოგან უნდა დავაგოთ, ზოგან დავცვით. ჩრდილის კუნდარი. მოკლედ დღეს ვიწყებთ. ეს 2 დღე არ მუშაობთ, იმიტომ რომ მოკლედ რაღაც გავცივდით და ამიტომ და დღეს გამოვიდეთ როგორც იქნება. დროებით და შემოგთავაზებ ხოლმე და.